გამსახურდია კონსტანტინე ქართული ლიტერატურის კლასიკოსი, ორი ლენინის ორდენის მფლობელი, სკოლის პროგრამაში შესული დიდოსტატის მარჯვენა ავტორი. მეოცე საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქართველი მწერლის ძეგლს. ოცდამეერთეში თინეიჯერი შემოახტა და მობილურით მეგობარს ეპასება. ვის ძეგლზეთ ამძრონ, იცი? ო, ვისი ძეგლია? წერლის წინაშე პატივისცემა იქამდე სხვა ბავშვებმაც გამოხატეს. თაზოს, ელენეს, ერკოს და სილვერს ეჭვმებს კონსტანტინე გამსახურდიას ნაწარმოებების საერთოდ არ წაუკითხავთ. იმედ ადვილად შეურაცხეს მათ ქართული კლასიკოსის ძეგლი. და ეს გასაკვირი სულაც არ არის საუკუნეში, როდესაც სამყარო პიქსელებზე იყოფა. კაუძე ასოები, დაწელი ასოებიც დაიბრიდა, სხვა ტექნოლოგიები არის ხელოვნებაში და დაიბრიდა ის ტიპებიც, ვინც ამ ქაღალდზე დაწელი ასოებს წერდა. წერლობას გვამატვლიან. სათამაშო კომპიუტერ დენდიზე და მულტსერიალ ტელეგიპუცებზე გაზრდილების საკუთარი თაობისთვის მისაღები ფორმები ცდილობენ ემოციების და იდეების გამოხატვას. არტისტულ ლაბორატორიაში მწერლები, პოეტები, მუსიკოსები და ვიდეო არტისტები შედიან. მათ ნაწარმოებებშიც ხელოვნების ყველა ეს მიმდინარეობაა გაერთიანებული. ახალ ხალხებო, მე მინდა დღეს გესაუბროთ იმ თემაზე, თუ როგორია კომუნისტური ათორგაზობის კავშირის ძირითადი ამოცანები. როდესაც ახალ დღეს ისწრებდება და ჩვენ მარხებით მარადოული დღეების უკან პოეზია არ იყიდება საერთოდ და ბევრში ძალიან არასაინტერესოა, ჩემთვისაც ზოგ შემთხვევაში ძალიან არასაინტერესოა პოეზია, იმიტომ რომ ეს ფორმა დაძველდა ჩემი აზრით. მაგრამ არსებობს თანამედროვე ტექნოლოგიები. ეს ტექნოლოგიები არის, ვთქვათ, იგივე ელექტრონული მუსიკა, მედია არტი, ალტერნატიული მასმედია. კაც სიკეთეს თუ დაუთლი უფალ სანთელს, ოქროს მასა. პოეტი სერგი კაკალაშვილი გრძნობების გამოხატვის კლასიკური ხერხების ერთგული რჩება. მისი ლექსები სიყვარულზე, კაცობაზე, დედაზე, სამშობლოზეა. იმის მიუხედავად, რომ კაკალაშვილის პოეზიით ჯერ პირადად ქვეყნის პრეზიდენტი, მე ვარ სტუმარი ამოუცნობი მოულოდნელი საქართველოს. შემდეგ კი ქართული ესტრადის მეგავარსკვლავი მერაბ სეფაშვილი დაინტერესდა, რომელმაც მის ლექსზე სიმღერა ჩაწერა. ბატონი სერგი დარწმუნებული არ არის, რომ დიდი პოეტის სახელს მოიმკის. პოეტები იქნებიან ცაში და არა მიწაზე და ეს ცის გადაწყვეტილება ჩვენ შევიტყობთ მას შემდეგ, როცა მე აღარ ვიქნები. იაგუარების ტექნო. პოპულარობის მოპოვება ცხოვრებაშივე აპირებს ნესტა ნენე კვინიკაზე. მისი ახალი წიგნი იაგუარების ტექნო სხვადასხვა სახის ტექსტისგან შედგება. ნაწარმოებში საბავშვო ზღაპარ შეიძლება მშრალი სტატისტიკა მოსდევდეს. სასიყვარულო ისტორია კი თვითფრინავის მართვის ინსტრუქციაში გადაიზარდოს. იგივე თქვენი ტელევიზორი სპორტული არხიდან ბრაზილიურ ტელესერიალზე რომ გადართოთ. სხვა გზა არ მქონდა ელისა. რომანი მონტაჟის სტილით ტექნო მუსიკას გავს. ანაი ამ ინტერვიუს. ნაწილებისგან შედგება რომანი. გავიწყო ხო? ყოველთვის უნდა ძნობდე ამ დროში რა არის, რა იქნება საინტერესო წასაკითხი. პირდაპირ კავშირშია მუსიკასთან. არც ანა ახმატოვადი გასენტრიში და არც ფრანსუაზა საგალიზის სიმაში, რა ქვეტირის იაგუარში. რა შვაშია? რომან შეგვიძლია დავარქოთ ლიტერატურული ტექნო. MySpace-ი გამოვიყენეთ. იმეილები გამოვიყენეთ, ემიგრაციაში დაკარგვა, მოსაწვევები ინტერნეტითაც დავაგზავნეთ. ნორმალურად არის, ხო? Ну, ერთმთლიანობას ბოლოს ვიგებთ, რო ქმნის. ძველი ბიჭები, გარჩევები, ციხე, კოჩა მანუელიძეს წარმატება კრიმინალურმა რომანებმა მოუტანეს. ბავშვობის სიხშირე. მაგრამ სვირინგს ხელზე შეცდომა თვლის. მანუელიძე საერთოდ საბავშვო ზღაპრების მწერალს უფრო გავს, ვიდრე ყველაზე პოპულარული ქართული კრიმინალური რომანის გლების ავტორს. ისმენს კლასიკურ მუსიკას, მის კერპსაც ქუდული გაგება ნამდვილად არ ქონდა. სოფლიოში ძალიან ბევრი ადამიანია ბედნიერი. არა, მათში ყველაზე ბედნიერად მეგონი ფლი ჟან კუსტოს.
რომელსაც ყველაზე დიდი შეხება ჰქონდა ზღვასთან. ამოს ურავი ცოდნის წყაროა. მანუელიძის კრიმინალური რომანები საქართველოსთვის რეკორდული 30,000-იანი ტირაჟით იბეჭდება, მაგრამ ბესელერების ავტორი ამ წლიდან თემატიკის შეცვლას აპირებს. ეს მე-11 საუკუნის ისტორიას ეხება. ქართველი ადამიანი, რომელიც მოხვდა ცხოვრებაში პირველად ზღვაზე. არანაირი სიღრმე და ლირიკა, თანამედროვე ლიტერატურა მისი კუნთებივით მკვრივი უნდა იყოს. ზედა ბურჭულაძე ტრადიციას არ ღალატობს და კლასიკური მწერლობის მოყვარულთათვის მაქსიმალურად გამაღიზიანებელ მომავალს უწინასწარმეტყველებს ლიტერატურას. ეს სიღრმეები და პეპლები და სული და რაღაცეები მორჩა რა. ჰამბურგერებით უნდა იყოს. ჩაღლაპავ და გათავდა. მაგდონალდი? ფასტფუდი რა. შეიძლება ეგეთია. შეიძლება ითქვას ზერმეტადაც ეგეთი. კომფეტები არა. მოწუწნე გადააგდებ თუ არ დაგევასო. რაღაც უცნაური სიუჟეტი გამოვიდა, თქოს ვერ გაიგებ რისი თქმა უნდა და ავტორს. ქართულ თანამედროვე ლიტერატურას გავს რა?